ფქვილი ძვირდება ხორბლის იმპორტიორების განმარტებით. ფასი ტომარა ფქვილზე 34-დან 36 ლარამდე უკვე გაიზარდა. იმპორტიორების ნაწილი აცხადებს, რომ გაძვირება ფიტოსანიტარული კონტროლის წესში ცვლილებების შეტანას უკავშირდება. ცვლილებების მიხედვით გენმოდიფიცირებაზე ანალიზი ყველა შემოსულ მანქანას უნდა ჩაუტარდეს, რაც აქამდე უფასო იყო, ახლა კი 250 ლარი გახდა, რაც საბოლოოდ პროდუქციის ფასზეც აისახება. მეხორბლეთა ასოციაციაში ვარაუდობენ, რომ სამანქანო გზით ხორბლის შემოტანა შესაძლოა აქედან გამომდინარე შემცირდეს, ხოლო პურ პროდუქტების ასოციაციაში არ გამორიცხავენ გაძვირებული ფქვილი პურის ფასზეც აისახოს. შემოწმება დაიწყეს ხორბლის. Ну, აი რა გამოიწვია ამან? ეს ესეთი დომინოს პრინციპით წამოვიდა ის, რომ დღეს ერთ ტომარა ფქვილზე 1-2 ლარით მოიმატა ფქვილის ღირებულება. თქვენ რა გონიათ 1-2 ლარი ასნიშნავს? როდესაც პურზე ფასი შეიცვლება, აქ არის დისტრიბუცია, აქ არის ვაჭრობა, აქ არის თითოეული რგოლი, რომელიც მერე თავის ზომაზე მოირგებს ამ ყველაფერს და თი პატარა მატებაც კი იწევს მერე აი ამ პრინციპს. შესაძლებელია რიქტის ფქვილებს ეს გაეზარდათ, მაგრამ ეს არ იყო გამოწვეული მარტო ამ გადასახადით, იმიტომ რომ ამ გადასახადით შემოსული მანქანები ჯერჯერობით ეფექტს მთლიანობაში ვერ მოახდენდა. ეს უფრო გამოწვეულია იმით, რომ თვითონ რუსეთში დოლარის კურსის, რუბლის კურსთან მიმართებაში ცვლილებასთან დაკავშირებით გარკვეულწილად ხორბლის ფასი გაიზარდა. ზოგადად სოფლიოში ელოდებიან, რომ ხორბლის ფასები გაიზარდება, იქნება გამომდინარე, რომ ამერიკაში ცუდი ამინდის გამო ცუდი მოსავალი იქნება, ეს მოსალოდნელია და შესაბამისად ცირედი ფასების ზრდაც არის მოსალოდნელი. რაც რა თქმა უნდა მცირედ გავლენას იქონიებს ჩვენ ბაზარზე, იმიტომ რომ იმპორტს დამოკიდებულები ვართ. არ ველოდები, რომ ეს ცვლილება ძალიან დიდ გავლენას მოახდენს ხორბლის ფასებზე. ქართული მთის ღორის გადარჩენის პროექტის ფარგლებში ხორცპროდუქტების პრეზენტაცია, დეგუსტაცია გამართა დღეს.